აკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილ თაშრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტრო მუშაობს დაუყოვნებელი რეაგირების გეგმაზე, რათა გაუმჯობესდეს გადაუდებელი სამსახურების მიწოდება უნის და ამბროლაურის რაიონებისთვის. უკანასკნელი რამდენიმე კვირის განმავლობაში აღინიშნა რამდენიმე შემთხვევა, როდესაც დაყოვნებული ტრანსპორტირების გამო გართულდა პაციენტის მდგომარეობა ამბროლაურის ავადმყოფოდან სხვა კლინიკებში გადაყვანის პროცესში. ამდენად სამინისტროს უკვე აქვს მომზადებული კონკრეტული გეგმა, რაც ითვალისწინებს ამბროლაურის საავადმყოფოში გადაუდებელი დახმარების სერვისის პერსონალის გაძლიერებას. აქ დამატებით იქნება მობილიზებული ანესთეზიოლოგი, რეანიმატოლოგი, ასევე ციფრული რენტგენის აპარატი და სხვა დამხმარე გამოკვლევების შესაძლებლობები, როგორც ამბროლაურში, ასევე ონში. კადრის სრულად მობილიზებამდე განთავსდება სახელმწიფო გადაუდებელი დახმარების სერვისის რეანომობილი, რომელიც უზრუნველყოფს დაუყოვნებლივ ტრანსპორტირებას, თუ კი ამის საჭიროება აღმოცენდება. ჯანდაცვის სამინისტროს შესაბამისი სამსახურები უშუალოდ მინისტრის ხელმძღვანელობით მუშაობენ სასწრაფო დახმარების სტანდარტების გაუმჯობესებაზე და ასევე მინდა აღნიშნო, რომ 2 აგვისტოს მთავრობამ უკვე დაამტკიცა გადაუდებელი დახმარების ახალი სტანდარტები, რომელიც გაზრდის შესაძლებლობებს ყველა საავადმყოფოში გადაუდებელი დახმარების აღმოცენებას ისთვის ბაზისურიდან ყველაზე კომპლექსურ გადაუდებელ დახმარებამდე. განისაზღვრა 4 დონის გადაუდებელი დახმარების სერვისის მიწოდების ნებართვა და ეს იქნება კიდევ ერთი ნაბიჯი იმისთვის, რომ დროულად მოხდეს გადაუდებელი დახმარების აღმოჩენა და განსაკუთრებით მოშორებულ რეგიონებში. ძალიან საგანგაშოა ეს ამბავი, რომ კერძო სამედიცინო დახმარების, ანუ კერძო კრიტიკული ტრანსპორტირების მიმწოდებლების მუშაობაში გამოვლინდა არსებითი გადაცდომები, რომელიც ჯანდაცვის სამინისტრომ უკანასკნელი კვირების განმავლობაში შემოწმებისას აღმოაჩინა. ამჟამად მიმდინარეობს ყველა კრიტიკული ტრანსპორტირების სერვისის მიმწოდებლის შეფასება, რათა დროულად მოხდეს, პრევენციულად მოხდეს კლავაც არსებული ხარვეზების გამოვლენა და შესაბამისად დაიგეგმოს ამ სერვისის გაძლიერება ყველა იმ რეგიონში, სადაც ამის საჭიროება არსებობს. ვაგრძელებ რეგიონის მოსახლეობასთან შეხვედრებს. დღეს ონის მუნიციპალიტეტების სოფლებში, გლოლაში, ჭიორაში და ღებში გვაქვს დაგეგმილი შეხვედრა, რომ მოვისმენთ იმ აუცილებლობებს, რაც არის მოსახლეობის წინაშე და მაქსიმალურად ავსახავთ მომავალი წლის ბიუჯეტში. დღეს გავაჟღერეთ იმ გადაწყვეტილების შესახებ, რომ უახლოეს დღეებში რეგიონს მოემსახურება რეანომობილი და შესაბამისად აღიჭურება საავადმყოფოები, რაც საშუალებას მისცემს მოსახლეობას, რომ უფრო უსაფრთხოდ იცხოვროს ამ რეგიონში და ასევე დამშვენებელს ექნება ხელმისაწვდომი ჯანდაცვის მომსახურება. დღეს შევხვდით ღების, ჭიორისა და გლოლის მოსახლეობას. უშუალოდ მათგან მოვისმინეთ პრობლემები, რომელიც მათ აწუხებთ, რამე თუ შემდგომ გათვალისწინებული იქნას ბიუჯეტის დაგეგმარების შემთხვევაში. ასევე მათ გავაცანით ჩვენი ხედვა და ეს მომავლის გეგმები, თუ რას ვფიქრობთ და როგორ უნდა რას ვაპირებთ, და ასევე სასიხარულო ამბავი ვამცნეთ მათ, რამე თუ ეს პრობლემა იდგა ჩვენს რეგიონში და ჯანდაცვის სამინისტროს და ჭიდრო ურთიერთობით და თანამშრომლობით ეს უკვე მიღწეული იქნა შეთანხმებას, რომ ამბროლაურში 24 საათიან რეჟიმში იმორიგეობს რეანომობილი